Ashad, Yurid, Iskat Anizam, Ashad, Yurid, Iskat Anizam, Ashad, Yurid, Iskat Anizam, Ashad, Yurid, Iskat Anizam, Ashad, Yurid, Iskat Anizam. Ჩვენ აქ შევიკრიბეთ იმ მიზნით, რომ დღესაც ისრაელის სახელმწიფო, ისრაელის სიონისტური სახელმწიფო აპირებს ღაზას ტერიტორიის მთლიანად აღებას. არ არჩევენ სამოქალაქო და სამხედრო ობიექტებს, არ გვენ ყველანაირ საერთაშორისო სამართლის პრინციპებს, ჰუმანიტარულ სამართალს და ბომბებს ისვრიან იმ ადგილებში, სადაც დასახლებულია მოსახლეობა, სადაც მოსახლეობა ცხოვრობს, გარდაცვლილია უამრავი ადამიანი, ბავშვი და დიდი, მოზარდი და პატარა, მშვიდობიანი მოსახლეობა. ამ ისრაელს ძალიან კარგი თავდაცვის სისტემა და ჰამასის მიერ ნასრულ რაკეტები არაფერს არ უზამთ, არ აზრუს. ეს კარგად იცის, უბრალოდ ბენიამინ ნეთანიაჰუს უპასუხისმგებლო პოლიტიკის შედეგია, რომ დღეს ღაზაში ხალხი ხვდება. მოუწოდებ გაეროს და ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას პალესტინა ცნოს თავის საზღვრებში, რომელიც დადგენილია გაეროს 1947 წლის რეზოლუციის და არა იმ საზღვრებში, რომელსაც თავაზობს და შეთითხნილია მაშემ იომ კიპურის და 79 წლის ომის შემდეგ. მოუწოდებ ისრაელის სახელმწიფოს შეწყვიტოს უკანონოდ დაბომბვათ მშვიდობიანი მოსახლეობის. კანდიდატი არაბულად ქართული ნაციონალური სისტემა უნდა დაინგრეს და ჩვენ დღევანდელი გამოსვლის მიზეზი არის ის, რომ ისრაელი ერთმნიშვნელოვნად ერთმინდა დაანადგურებს პალესტინას და ხოცავს უდანაშაულო ადამიანებს და ის თქვათ პროპაგანდა, რაც ხორციელდება დასავლური მას მედიის მხრიდან, რომ თითქოს პალესტინა და ჰამასი არის დანაშაული, ეს არის სრული სიცრუე ჩვენი აზრით და ერთპიროვნულად ვადანაშაულებთ ყველანი აბსოლუტურად ისრაელის სახელმწიფოს იმაში, რომ თქვათ ეს ომი დაწყებულია თან ზუსტად ემთხვევა თქვათ წინასაარჩევნო კამპანიას ეს ომი და ამ უაზროვნით იხოცება უდანაშაულო ხალხი ბავშვი. ჩვენ შევიკრიბეთ დღეს აქ იმისთვის, რომ გავაპროტესტოთ ისრაელის ძალადობრივ პალესტინის მიმართ და მოვითხოვთ პალესტინის დამოუკიდებლობას თავისუფლად მის ტერიტორიაზე. ეს ხალხი აქ ცხოვრობს ხალხუნების მანძილზე, თანაც ცხოვრობდნენ მშვიდობიანად ებრაელ ხალხთან და არ ქონდათ არანაირი კონფლიქტი. ისრაელის ქმედება არის ძალადობრივი, ეს ერთ თვალის შეხედვით ჩვენს ამას არ ჭირდება რაღაც აუცილებლად გარკვევა საკითხში და ღრმა ისტორიული საფუძვლების ცოდნა. უბრალოდ საჭირო, რომ თუნდაც ერთი რეპორტაჟი მოისმინოთ ამასთან დაკავშირებით და მიხვდებით ვინ არის დაჩაგრული და ვინ არის მოძალადე. თუნდაც რომ შევხედოთ რაოდენობას, რამდენი არის დახოცილი პალესტინის მხარის, რამდენი ისრაელის მხარის, ისიც ნათელყოფს და რამდენი ბავშვი არის გაწყვეტილი პალესტინელების მხარეს და უბრალოდ რომ არანაირი ერთი მშვიდობიანი დღე არ ახსოვს პალესტინის მოსახლეობას ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. ორიგში იმ ქვეყნებმა, რომლებიც ისრაელს მატერიალურ ფინანსურ მხარდაჭერას ფინანსურად მხარს უჭერენ და მატერიალურ რესურსად ძიან მათ უნდა შეწყვიტონ ამ მატერიალურ რესურსის შემოწოდება და უნდა დააცალონ თვითონ ამ ხალხს თავიანთი პრობლემების მოგვარება ყოველგვარი გარეჩარების გარეშე. Ashad, Yurid, Iskat Anizam, Ashad, Yurid, Iskat Anizam.